გამარჯობათ, მე ვარ გიორგი, მინდა მოგიყვეთ ანეკდოტი, რომელიც მომეწონა, დღეს მოვისმინე, შეიძლება ძველი ანეკდოტია ან ნამდვილი ამბავი, მაგრამ მე არ ვიცოდი, ახალი იყო ჩემთვის და სასაცილო იყო და მინდა მოგიყვეთ. ანუ კაცი ყიდულობს ვედროს. იყიდის ვედროს, მოეწონება, კაი ვედრო არის, 12 ליტრიანი სქელი პლასმასია, კაი გამძლე ტარი და რა ვიცი, მოეწონება, იყიდის და მიდის, მიაქვს რა, სოფელში ცხოვრობს და სოფელში მიაქვს ეს ვედრო და გზაში რომ მიდის, შეხვდება მეზობელი კაცი. ხო და ეს შეეკითხება, შეხვდება მეზობელს, გამოკითხავს, რაღაც საუბრობენ და ვედროს შეხედავს, ხელში უჭირავს და სად იყიდეო რა, კაი ვედროა, მეც მინდაო, შეამოწმებს, შეხედავს, მოეწონება და ესეც ასწავლის აქა და აქ ამ და ამ ადგილასო იყიდებაო. ხო და რა მიეცი ფასიო, რა ღირდაო, 5 ლარი მივეციო, ხო და 5 ლარი, 5 ლარად მოგიჯვავენ ერთ ვედროს, რას მატყურებო, 5 ლარი კი არა ეს კიდევ.